გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, ესე იგი, ჩემს კუხნაში მიდის კამათი. ამხანაგმა ქოიავამ თქვა ესეთი რაღაცა, რომ მოდიო გავაკეთოთო ლუდის სეზონის დახურვაო და მე ვუთხარი, რას ქვია დახურვა, ლუდის სეზონი არ იხურება. ყოველთვის უნდა გააკეთო გახსნა, ყოველ დღე. საღამოობითაც. რა არაო დახურვა უნდა გავაკეთოთო და ეხა ძალიან გთხოვთ მხარი დამიჭიროთ რა, იმიტომ რომ ეხა ურევს, აი ნახეთ. ხო? დახურვა უფრო ცერემონიალურია ვიდრე გახსნა. ცერემონიებს ისე ჩაგიტარებ. რას ქვია, ლუდს დახურვა. მაშინ გავაკეთოთ გახსნა, დახურვა, გახსნა და დახურვა, გახსნა, დახურვა, გახსნა. გავაკეთოთ ეხლა ლუდის სეზონის დახურვა ზაფხულს და გავაკეთოთ მეორე დღეს ლუდის სეზონის გახსნა საშენებლო. საშენებლო. მაინც დახურვა, ახა, ხო. არა, დახურვა გახსნა, დახურვა გახსნა. სულ გახსნა უნდა იყოს. არა. მაშინ აი ჩემი თუ არ აგჯერა, ხვადაგიანს მოусმინოთ. აღმასკომი ამ წინადადებას ჩააგდებს საპარლამენტო განხილვაზე აუცილებლად, რამე თუ ყოვლად მიუღებელია ლუდის, ვისაც უყვარს ლუდი, ყველას გემოცვალეთ და გაგიმარჯვეთ, რამენაირად დახურვა რაღაც დღეს და რაღაც დღეს გახსნა, რა ვერ გავიგე, დახურვასა და გახსნას შუა ლუდი აღარ უნდა დავლიოთ? აღმაშფოთებელია, აღმასკომის წინააღმდეგ. პირადი გრძნობების გარეშე ერთი დღე არ მაცოცხლოს ღმერთმა.